ანა ცხოვრებობა უნდა შემომიერთდეს პირდაპირ ეთერში. ის უკვე მეორე დღეა ესწრება ფორუმს, სადაც ეკონომიკურ გამოწვევებს მსჯელობენ. ანა, რა იყო დღევანდელი დღის მთავარი აქცენტი? დღეს სწორედ ეკონომიკური განვითარების პერსპექტივებზე მსჯელობენ საქართველოში. ეკონომიკური განვითარების ნაწილია სტარტაპებიც და მეთანხმები და ასევე, რა თქმა უნდა, დღევანდელი განხილვის მთავარი თემა იყო ეკონომიკური ზრდა და ის თუ რამდენად ინკლუზიურია ქვეყანაში ეკონომიკური ზრდა. მე გქონდა ეს რომ ინკლუზიურ ზრდაზე ვიფიქრებ, უნდა ვიფიქროთ ზრდაზე. საერთოდ მედიდა დამჯერა რომ ზრდა შეიძლება იყოს ექსკლუზიური და ინკლუზიური. მე მიმაჩნია რომ როცა ზრდა არის, როცა ეკონომიკა იზრდება, ყველა ხეირობთ. ასე რომ მთავარია რომ ეკონომიკას ხელი შეუწყოთ იმისთვის, უბრალოდ ხელი არ შეუშალოთ რომ გაიზარდოს. ამიტომ კარგია რომ კონდეს ისეთი პოლიტიკა, ეკონომიკური პოლიტიკა, რომელიც ზრდას ხელს უწყობს. ყველაზე უფრო სწრაფს ზრდაში ხეირობს საშუალო კლასი. ეს არის ძალიან ბევრი კვლევებით ნაჩვენები და ცდილობა რომ თქვა რაღაცა დოლარი გადავანაწილოთ, როგორც წესი იწვევს ზრდის შენელებას და მეორე ყველა ცუდ დღეში ახოლმე განსაკუთრებით ღარიბი ნაწილი მოსახლეობის. დიახ, პირველ რიგში აუცილებელია იყოს ეკონომიკური ზრდა. სინამდვილეში საქართველოს ამხრივ დიდი პროგრესი აქვს. ბოლო 10 წლის განმავლობაში ზრდის საშუალო მაჩვენებელი საკმაოდ მაღალი იყო. 2003-2014 წლებში რეალური ზრდა საშუალოდ 6.3%. თუმცა ასევე ხედავთ, რომ ყველა ადამიანი არ იღებს სარგებელს ამ ზრდის შედეგად. ზოგიერთის შეფასებით იმ ადამიანების რიცხვი, რომლებიც დღეში $3-ით არსებობენ, 40%-ს აღწევს. ეს უფრო მაღალი მაჩვენებელია ვიდრე რეგიონის ნებისმიერ სხვა ქვეყანაში. ეს მოწმობს, რომ რაღაც უნდა გამოსწორდეს და არსებული სიტუაცია იძლევა ამის საშუალებას. ძირითადი ამოცანაა ქვეყანაში კარგი სამუშაო ადგილების შექმნა, რაც ვერ მოხდება განათლების შესაბამისი დონის უზრუნველყოფის გარეშე. განათლება, ჩემი აზრით, საქართველოს ეკონომიკური ზრდის ქვაკუთხედია. ნებისმიერ ვადიან პერიოდში და ვხედავთ, რომ ამხრივ სახარბიელო სიტუაცია არ არის. აუცილებელია დაწყებითი და საშუალო განათლების დონის ამაღლება, ასევე უმაღლესი განათლების მქონე ადამიანების ისეთი უნარებით უზრუნველყოფა, რასაც შრომის ბაზარი მოითხოვს. როგორი უნდა იყოს საქართველოში განათლების რეფორმა და კონკრეტულად რა უნდა შეიცვალოს განათლების სისტემაში? ეს კითხვა ჩვენ საქართველოს ივან ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორს ლადო ბაბალას დავუსვით. რამდენიმე მიმართულება არის. პირველი არის დაფინანსების სისტემის შეცვლა. ჩვენ ქვეყანა არის ძალზედ გაჭირებული ქვეყანა. და ამითარებაში სტუდენტების ფიქრი რომ ფული იშოვონ არ არის გამართლებული. ამიტომ ვაფშე არა, მე ვემხრები ევროპულ მოდელს განათლების. ევროპული მოდელი კი განათლების ითვალისწინებს, რომ სახელმწიფო უმაღლეს სასწავლებლებს უნდა ქონდეთ საბიუჯეტო დაფინანსება. საქმე იმაში ძალ მარტივია სიტუაცია. კერძო უმაღლეს სასწავლებლებს შეუძლია სწავლის საფასური აწიონ. სახელმწიფო უმაღლეს სასწავლებლებს ამის უფლება არ აქვს. მაშინ ჭირდება საბიუჯეტო დაფინანსება. ხოლო სწავლის საფასურის აწევის შემთხვევაში მოსახლეობა უბრალოდ თანხას ვერ გადაიღებს. და რა თქმა უნდა, მეცნიერების ინტეგრაცია საგანმანათლებლო სისტემასთან, ნამდვილი ინტეგრაცია, როცა მეცნიერების პროფესია იქნება დაფასებული და ამით ახალგაზრდობა უარს არ იტყვის, ნიჭიერი ახალგაზრდობა, რომ თავის საქმიანობა დაუკავშიროს სამეცნიერო სფეროს. სწორედ თუ მეცნიერება გაიზრდება, ბუნებრივია, რომ განათლების ხარისხი იქნება ამასთან მიბმული, იმიტომ რომ სამეცნიერო საქმიანობა მაღალკვალიფიციური მკვლევარების გარეშე უბრალოდ შეუძლებელია და ეხლა რაც არის ჩაფიქრებული, რომ ასოცირების შეთანხმების საფუძველზე საქართველომ უნდა ჩვენმა უმაღლეს სასწავლებლებმა უნდა გაიარონ ევროპული სტანდარტებით ავტორიზაცია და აკრედიტაცია პროგრამები, ეს მხოლოდ და მხოლოდ მისასალმებელია. რაც პრაქტიკულად საშუალებას მისცემს ჩვენს უნივერსიტეტებს, ვინც ასეთ აკრედიტაციას, ავტორიზაციას გაივლის, რომ აღიარებული იყვნენ სრულად ევროპის საუნივერსიტეტო სივრცეში. მაშასა ეკონომიკური ზრდა უნდა დაჩქარდეს, ეკონომიკური ზრდა უნდა ისახოს ყველა მოქალაქეზე ქვეყანაში, ხოლო ამისთვის აუცილებელია გაიზარდოს განათლების დონე და მეთანხმები ელენე განათლების დონის ზრდა მნიშვნელოვნად დაისახება სტარტაპებზეც. ფინანსურ განათლებაზე ვიმსჯელებთ ჩვენ სტუმრებთან ერთადაც, სანაცხოვრებო ყავდა პირდაპირ ხაზზე.